აყურებელს უნდა მოუყვეთ ერთი საინტერესო სივრცის შესახებ, რომელსაც ჰქვია გიმნაზია. გიმნაზია საქართველოში არის ყველაზე დიდი საბრძოლო ხელოვნების სივრცე. 400-მდე ბავშვი სწავლობს ამ სივრცეში და სხვადასხვა დისციპლინებთან ერთად არის ასეთი სპორტი, რომელსაც ჰქვია ნინძა, რომელიც საქართველოში უკვე ფეხს იკიდებს, ის ძალიან პოპულარულია და ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. თუმცა მანამდე ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ია აივაზაშვილმა მოამზადა, უფრო ახლოდან ვიზუალური მასალით გავიცნოთ ნინძა და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარი. სიუჟეტი ჩვენს ეთერში. სპორტის სახეობა მრავალფეროვანი დაბრკოლებებითა და გამოწვევებით, რომელიც ცოცვას, ხტომას, ბალანსის შენარჩუნებას, ფრენას და სხვა ფიზიკურ ელემენტებს მოიცავს. ნინძა მსოფლიოს 19 ქვეყანაში ერთ-ერთი პოპულარული და მოთხოვნადი სპორტია. ახლა უკვე პირველად საქართველოში ქართველ მოზარდებსა და სპორტსმენებს შესაძლებლობა ეძლევათ დაკავდნენ სპორტის ამ სახეობით. შეისწავლონ ნინძას ხელოვნება და ისარგებლონ საერთო სტანდარტებით აღჭურვილი დარბაზებით, რომლებიც მათ დიდ შესაძლებლობებს თავაზობს. ჩვენი ოჯახის ასე ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი წევრი ნინძას დარბაზი გაიხსნა გიმნაზიაში პირველად საქართველოში, იმიტომ რომ ეს სპორტი ჯერჯერობით პოპულარული ჩვენს ქვეყანაში არ არის, თუმცა ჩვენ ვართ პირველები, რომლებმაც გადავწყვიტეთ, რომ გავაცნოთ საზოგადოებას უფრო მეტი ამ სპორტის შესახებ. ორი ნინძას დარბაზი, რომელიც გიმნაზიაშია, საერთაშორისო სტანდარტებს 100% აკმაყოფილებს და ყველაფერი, რასაც ხედავთ, არის დამზადებული საქართველოში. საქართველოში გიმნაზია ერთ-ერთი გამორჩეული და დიდი კომბატ სივრცეა. აქ შეხვდებით რამოდენიმე სახეობის საბრძოლო ხელოვნებას, როგორიცაა ძიუდო, კარატე, ბრაზილიური ჯიუ-ჯიცუ, აკრობატიკა და ბალეტი გოგონებისათვის და ახლა უკვე ნინძა. წლის განმავლობაში აქ 400-მდე პატარას ქვეყნის წამყვანი მწვრთნელები ავარჯიშებენ და სპორტის სხვადასხვა სახეობაში უამრავი მიღწევა და საუკეთესო შედეგები აქვთ. საქართველოში პირველად რო იყო ნინძას ჩემპიონატი, მე მოვიპოვე პირველი ადგილი. დრო იყო 4:04. მერე კიდე მაგ ჩემპიონატის, მერე წავედი ევროპის ჩემპიონატზე უნგრეთში და მან მოვიპოვე მეხუთე ადგილი. ექსტრემალური და საინტერესო სპორტი გარდა ფიზიკური შესაძლებლობების გამომუშავებისა ბავშვებს უვითარებს ფიქრის, ხარტა დაზროვნების და სწრაფი გადაწყვეტილების მიღების უნარებს. ამჯერად გიმნაზიაში ნინძას დარბაზში ისრაელიდან სტუმრად ნინძების ბანაკის სპორტსმენები იმყოფებიან, რომლებიც ქართულ მწვრთნელებს მაღალ სტანდარტს აჩვენებენ და სპორტსმენებს მასტერკლასებს უტარებენ. ნინძების სპორტი დაიწყო როგორც სატელევიზიო შოუს გამოწვევა, გადაცემა, რომელსაც აჩვენებდნენ მსოფლიოს 20 მეტ ქვეყანაში. შემდეგ ის გახდა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტი მსოფლიოში. ნინძა სპორტი არის კონკურენტუნარიანი სპორტული დისციპლინა, რომელიც მოიცავს ნავიგაციას რთული დაბრკოლებების კურსებზე და სისწრაფის, სიძლიერის, გამძლეობასა და პრობლემების გადაჭრის უნარების გამოცდას. ნინძა სპორტის მხიარული და თავგადასავლებით სავსე ბუნება, ახალი დაბრკოლებების დაძლევა და ახალი ტექნიკის დახუძნების მღელვარება ვარჯიშებს სუპერსახალისოს ხდის. საქართველოს მასშტაბით ნინძა სპორტით დაინტერესებულ ნებისმიერ მსურველს გიმნაზია უკვე მასპინძლობს სპორტის ეს სახეობა არც ასაკობრივ ზღვარს აწესებს. ბავშვებს აქ ვარჯიშის დაწყება 3 წლის ასაკიდან შეუძლიათ. ვარჯიში სპორტის ამ სახეობაში 11 წლის ასაკში დაიწყე ისრაელში. იქ ეს კონკრეტული სპორტი მოწინავე პოზიციებზეა. მე ჯგუფური ასაკის ათეულში ვიყავი. როდესაც საქართველოში ჩამოვედი, ვიცოდი, რომ ამ სპორტზე უარს არ ვიტყოდი მხოლოდ იმიტომ, რომ ნინძას დარბაზი აქ ფიზიკურად არ არის. ამიტომ ჩემი მშობლების დახმარებითა და გიმნაზიის მხარდაჭერით დავაარსეთ ერთად პირველი მოწინავე ნინძას დარბაზი საქართველოში. მე მიყვარს ნინძების ვარჯიში, მიყვარს ბავშვებთან ერთად ვარჯიში და მათი წინსვლის დანახვა ერთი გაკვეთილიდან მეორეზე და მინდა მოგიწვიოთ, რომ მობრძანდეთ და სცადოთ ეს გიჟური სპორტი. დარწმუნებული ვარ, თქვენც ისე შეგიყვარდებათ, როგორც მე. თანამედროვე აღჭურვილობით და სპორტული დარბაზებით გიმნაზია მოყვარულ თუ პროფესიონალ სპორტსმენებს ახალ შესაძლებლობებს აძლევს. მათი მიზანია საქართველოს პირველი ნინძა სპორტსმენების აღზრდა და საერთაშორისო მიღწევებისაკენ გზის გაკვლევა. Да,
ჩვენი სტუმრები არიან მარკეტინგის დირექტორი თამთა სექანია და გოგა ჭანკოტაძე, ნინძას მთავარი მწვრთნელი. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. გიხარია რომ მობრძანდით ჩვენთან, ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო და ძალიან საინტერესო ამბები ტრიალებს თქვენთან. კი, ნამდვილად. ძალიან, ესე იგი, სადღაც 19 ქვეყანაში არსებობს უკვე ეს სპორტი, ხო, ეს ნინძა. ანუ აქ ხო, ნინჯა, ანუ როგორც ჯუდო რო ვამბობთ ხოლმე, აქ ამ შემთხვევაში ნინჯა უნდა იყოს, მაგრამ აი ესო ქართულად უფრო გასაგები, ესე ნინძა ასე ვამბობ და იქაც ჯუდოს ვეძახით და ეს იმათვის ვისაც შეკითხვა ექნებოდა ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, ჩვენც გვიხარია თქვენთან სტუმრობა და დავიწყებ გიმნაზიით, სადაც ეს ნინძას სიურცე გელოდებათ, იმიტომ რომ შეძლო მაყურებელმა არიცის, ლისტზე არსებობს ესეთი სიურცე, საბრძოლო ხელოვნების ბატ მიმართულების გიმნაზია, სადაც გვაქვს რამდენიმე საბრძოლო ხელოვნება, ეს არის ძიუდო, ბრაზილიური ჯიუჯიცუ, კარატე, კრივი და ასევე ერთ-ერთი არის ჩვენი ოჯახის წევრი, ასე ვთქვათ, ნიძა, რომელიც ჯერჯერობით მაყურებლისთვის არის უცნობი და ზუსტად ამიტომ ვართ აქ, რომ გავაცნოთ. საინტერესო, ანუ გიმნაზიამ დანერგა საქართველოსი სპორტის განვითარება და უკვე 400 ბავშვი რო ყავთ, ეს ნიშნავს, რომ მიიზიდეთ რაღაც ფორმებით და აი როგორ დამკვიდრდა ეს და პოპულარობა როგორ მოიპოვა? პირველ რიგში ჩემ აზრს გეტყვით, იმიტომ რომ ჩემი შვილებიც დადიან ამ სპორტზე და მათთვის ყველაზე მიმზიდველი აღმოჩნდა ის კონსტრუქცია, რასაც გულისხმობს ამ დარბაზში ყოფნა, იმიტომ რომ რატომღაც ბავშვების პირველი ემოცია არის ის რომ აი რო შედიან, გონიათ რომ არის გასართობის სიურცე. და ყველაზე ასე ვთქვათ, მიმზიდველი ეს ნაწილია ამ სპორტში, რომ თავიდან გქონია რომ ცოტა გართობა, მაგრამ ხო, ასე შეკითხვა მქონდა ზუსტად, ალბათ ასე გონიათ დასაწყისში. ასე გონიათ, მაგრამ რეალურად ეს არის სპორტის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ძალიან აქტიური სახეობა, რომელსაც გოგა უფრო კარგად ახსნის. ხო, გოგასთან მაქვს კითხვა, ჩვენ ნახეთ სიუჟეტში, ძალიან საინტერესო აქტივობები ვით არის, ხო, ბავშვები ეკიდებიან, მაგრამ და თქვენს როგორც აღნიშნეთ, გონიათ გასართობი. აი, რას იყენებთ, თქვათ, რა ტრეინინგის დროს, თქვათ, რა მეთოდებს მიმართათ იმისათვის, რომ ბავშვებისთვის თან ასეთი სახალისოც იყოს და თან ფიზიკურ სხვადასხვა უნარებსაც ავითარებთ ეს სპორტი. მოგესალმებით პირველ რიგში. კი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თავიდან გასართობი გონიათ, როდესაც მოდიან ბავშვები, თუმცა ვარჯიშის მიმდინარეობისას ნამდვილად ხვდებიან, რომ ეს არ არის ესეთი გასართობი და მარტივი, ძალიან რთული სპორტია და ზოგადად მიდგომა გვაქვს ისეთი, რომ გართობის მხრივ ძალიან კარგია ეს სპორტი, მაგრამ აუცილებელია დამატებით ვარჯიში, რომ მიიღონ ის სიამოვნება, რაც ნინძადან შეიძლება ადამიანმა მიიღოს. აუცილებელია რომ ბავშვმა გამოიჩინოს დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან რისკიანი სპორტია, შეიძლება ტრავმები მიიღო, ჩამოვარდე, ცუდად დაეცე და ანუ ბალანსი აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ბალანსი, კოორდინაცია, სისწრაფე, ყველაფერი გვჭირდება ნინძაზე და ამის მერე ხვდება ბავშვი რომ თურმე გასართობი არ ყოფილა და რაღაც საფრთხე არსებობს და უკვე სერიოზულად ეკიდება ამ სპორტს და დიდ მიზნებსაც ისახავს. აი ეს ძალიან מחარებს, მე როგორც ვიცი, აი ეს დანადგარები, რომელიც იქ არის და ის ატრიბუტები, რომელიც ამ სპორტში და ეს არის ჩვენთან არის დამზადებული, ხომ ეს საქართველოსში. ხო და ეს ანუ ეს სპეციალურად ამ სპორტისთვის გაკეთდა, შეირჩა ვინმე, ვინც ეს გაიგეთ, საინტერესო არის, ანუ აქ დამზადებული კარგია, მაგრამ ესე იგი ვიცით ამის კეთება, ხო? გეტყვით მაგასაც, ანუ აი ჩვენ ქვეყანაში თანამ ეს სპორტი შემოვიდა და ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორი არის ისრაელიდან და ისრაელში ეს სპორტი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ასე ვთქვათ, როგორც ამერიკაში, ისე ისრაელში ტარდება სხვადასხვა ტურნირები, სხვათა შორის ოლიმპიურ თამაშებშიც არის უკვე დისციპლინა. პარაკი რომ შეიძლება ეს სპორტი მალე უკვე იყოს ოლიმპიურ თამაშებზეც და ისრაელიდან ჩამოვიდა პარტნიორი, რომელსაც ასევე სურდა პარტნიორობა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა საქართველოში ამ მიმართულებით განვითარება და რაღაც გაცნობა საზოგადოებისთვის და მან ასე ვთქვათ ხელი შეუწყო თავისი ასე ვთქვათ პარტნიორობა ვიტრო დამზადებაც მისი მხრიდან ყოფილიყო ამ ყოველფრის, რასაც ამ დარბაზებში ხედავთ და განვითარებაც. სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ყველა მწვრთნელი თავიდან იყო უცხოენოვანი, ანუ საქართველოში აი ძალიან იშვიათად, სხვათა შორის გოგაც არის ძიუდოისტი და თავიდან ანუ არავინ არ იცის, რაღაც გარკვეული პერიოდი ამას დაჭირდა, რომ შეესწავლა და ცოდნო და როგორ ავარჯიშოს ბავშვები სწორად, როგორ მიუდგეს, ანუ როგორც თვითონ თქვა, აქ ტრავმების ისეც არის. აი მაგასთან დაკავშირებით მქონდა კითხვა, ანუ
არის სპეციალური ვარჯიშებია, ანუ ხო, ანუ იცი რა ვამბობ, მაგალითად ჯუდოში არის რაღაცა ერთ რაღაცა ტიპის ვარჯიშებია, რომელსაც ჯუდოისტები სიტყვაზე ესე ვარჯიშობენ. აი ნინძასთვის არის ჩამოწერილი მაგალითად რა ვარჯიშები არის, ასე ხო, რაღაც ამ დისციპლინისთვის სპეციალური ვარჯიშებია. რა განსხვავებული რა არის მან აი ესეთი, რაც ფიზიკურის გარდა ცხადია. განსხვავებული არის ის, რომ ანუ გჭირდება კოორდინაციის დიდი რაოდენობა, იმიტომ რომ ასევე ბალანსის, კი რა თქმა უნდა ძიუდოშიც არის ამის ესეთი, მაგრამ ანუ გვინდა რომ უფრო მეტი სისწრაფე გამოვიჩინოთ, უფრო მეტი ბალანსი, რომ არ ჩამოვარდეთ და ესე შემდეგ, ანუ თითების ვარჯიში ძალიან გჭირდება, ანუ ყველაფერი საჭიროა, რომ წარმატებული ნინძა გამოვიდეთ. ესე ვარჯიშები დავამატებ, რომ აი ყველა ჯერზე მწვრთნელს შეუძლია, რომ ანუ აი თვითონ შექმნას, ვთქვათ, ეს დაბრკოლებების სივრცე და მაჩკებზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ მაყურებლების უმეტესობა არის მშობელი და ალბათ დაინტერესდა ხა და ასაკობრივი კატეგორია რო გითხარით, საიდან შეიძლება რა ასაკიდან შეიყვანო ბავშვები და როგორ უნდა იყოს დატვირთვა, ეს მნიშვნელოვანია, რეკომენდებული რამდენია კვირაში, რამდენი დღე ან რამდენი საათი? მოგახსენებთ, ჩვენთან ბავშვების მიღება იწყება 3 წლიდან. პატარების 3 წლის ბავშვი თუ შეძლებს ამ ყველაფერს, დარბაზებიც განსხვავდება, რომ იცოდეთ თქვენ გაბოდიში უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ანუ არის დარბაზი, ჩვენ იმიტომ გვაქვს სივრცეები სხვადასხვა ნაწილებად დაყოფილი, რომ არის დარბაზი, სადაც უფრო რთული კონსტრუქციებია განსხვავებული, ვარჯიშები ასაკობრივი განსხვავებული, ხედეთ იწლება რა თქმა უნდა დატვირთებით. ნაწილი, სადაც პატარებიცაც შეუძლიათ და აი ასე ვთქვა 3 წლიდან პირიქით რეკომენდირებულიც არის ამ ვარჯიშებზე მოყვანა, იმიტომ რომ ძვლების გამაგრების პროცესი მიმდინარეობს და ბავშვი იქ ძალიან კარგად აქტიურია. და კოორდინაცია ძალიან მნიშვნელოვანია. 3 წლიდან, აი მაგალითად სკოლის ასაკი, ბაღის ასაკი, დღის განმავლობაში ან სკოლაში არიან ან ბაღში. საღამოს უნდა მოხდეს ეს, რამდენი ხანი უნდა მოხდეს საღამოს, დღის რამდენ კვირის რამდენ დღეში და აი ეს ყველაფერო განმარტოთ. რეკომენდირებულია 2ჯერ კვირაში მინიმუმ. საღამოს საათებში არის ძალიან კარგი, განტვირთვისთვისაც ძალიან კარგია. 1 საათი ბავშვებისთვის სრულიად საკმარისია. იქ უფრო მეტად არის სირბილი, ცოცვა, გადახტომები და ესე შემდეგ, უფრო გართობით დაბრკოლებების გადალახვა. ბავშვი მოემზადოს და მიეჩვიოს მომავალში უფრო მეტი დატვირთვისთვის. რაც შეეხება დიდ ასაკობრივ კატეგორიებს, იქ შედარებით დამტვირთველი ვარჯიშები გვაქვს, სხვადასხვა სახის ვარჯიშები, ზოგჯერ სისწრაფეზე ვარჯიშობთ, ზოგჯერ ფიზიკურად ვარჯიშობთ, რომ ფიზიკური ძალა გქონდეს, რომ ჩვენი წონა გადახტომის მომენტში კარგად დავიჭიროთ. და ესე შემდეგ სხვადასხვა სახის ვარჯიშები არსებობს დიდებისთვის. პატარებთან უფრო გართობით ვარჯიშებს მიმართავთ თავიდან, რომ მიეჩვიონ და მოეწონოთ და შემდეგ უკვე დაინტერესდნენ ამ სპორტით. აი მე რა თქმა უნდა მომინდა ნინძაზე სიარული, როგორც შინაგან სპორტსმენს. არ ამგონია რომ გვეკრძალებოდეს სიარული უფროსებს, აი გვითხრეს როგორც შაბათობი ღია ვარჯიში, ასე ვთქვათ, ყველას მოყვარულებს მათ შორის შეუძლიათ, რომ იცოდეთ ერთ-ერთმა მწვრთნელმა ისრაელიდან ბანაკირო ყავდა ჩამოყვანილი, მაშინ გითხრა რომ 70 წლის ბებო სტადის სამ ნინძას ვარჯიშებზე, ამიტომ ასე კი არის შეუძღოდა, შეგძლიათ ნებისმიერ დროს მოგწანდეთ ჩვენ გიმნაზიაში მიგზანდით, გარდა ამ დისციპლინის, ასე ვთქვათ, გიმნაზია ძალიან დიდ ფართო სპექტრს თავაზობთ სპორტული წესის და ცხოვრების ზოგადად ჯანსაღი წესის განვითარებისთვის, მაგრამ ეს ნინძა არის სიახლე განსაკუთრებით ბავშვებისთვის და მიეძალეთ, გირჩევთ. ნამდვილად დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, გოგა ჭანკვეტაძე და თამთა სექანიას, რომლებიც ამ წარმატებას ძალიან კარგ საქმეში წარმატებით. დიდი მადლობა სტუმრებისთვის. ჩვენ მე მგონი უნდა დავემშვიდობოთ.